ანუ მოვგზანდებით დღეს ბატონო ზაქარია. დღეს ვერ მოვგზანდები, არ დაგირეკავთ მომკამ. ხვალ ნამდვილად მოხვალთ თუ არა ეს რომ? ხვალ ნამდვილად მოვა, ოღონდ ჩავიწერთ ჩვენს სამუნა, ჩემი სამსახური ჩაიწერს და შეარჩიეთ ჩემი დონის ოპონენტი. დონის ოპონენტს რას ეძახით ბატონო ზაქარია? ჩემი დონის ოპონენტს იმას ეძახით, რომ მე ჩემი უფლებაა ვისთან დავჯდები და ვისთან შევარ პოლემიკაში. უფლებები თქვენ თუ გადაჩნიათ, მე გამაჩნია. ამიტომ ჩემი დონის ოპონენტი შემირჩიეთ. მე მიმაჩნია, რომ თქვენ უნდა დაგეთმოთ ეთერი, იმიტომ რომ თქვენი მისამართი, ანუ გამგეობის მისამართით არის ბრალდებები და გქონია რომ ზუსტად თქვენ უნდა მოგეთეთ იმის საშუალება, რომ თქვენი ბრალდებები არ არის, ბრალდებები არის თითიდან გამოწოვილი. ბატონო, ამაზე რო ისაუბროთ, ბატონო ზაქარია, შეიძლება? აგარ ვაპირებ ახლა თქვენთან საუბარს, ძალიან სწორა. ჩემი პირობა ასეთია. მომიყვანე ჩემი დონის ოპონენტი და მოვდივარ. კარგად იყავი ერთმანეთს.